Kamar juga. Kamar jus. Привет. Arato. Kamar juga. Dawitsqet. Gamardjobat. Me isev lashavarda isev gadavdga ordabich rom gagatsnot chveni tsesebi. Es ara moitsonet da gaziare. Da meore. Tkven unda dazerot tsori pasukhi. Ай як? Ай як? Ара, що гунда? Ак. Ай. Როგორც ძინა გადაცემაში აღნიშნეთ, ჩვენ გვყავს თანაწამყვანი, რომელმაც საჩუქრად მიიღო ფოტო სესია. ახლა კი ის დასვა შეკითხვას, რომელიც მე უნდა დამეცო. მოგესალმებით, მე სალო გახლავართ, ახლა კი ჩემი შეკითხვა. თუ იცით, რა შემთხვევაში უყურებენ ციფრ 2-ს და ამბობენ ან? ველოდებით შემდეგი სწორი პასუხის ავტორს. უმჯობესია თუ ისევ